Gavrilovis ghame da antidemokratiuli khmedebebi Amerikis elchis pasuxi kartuli otsnebidan gasuli deputatebis ganxadebebze martveli gundistvis utsnauri da samtsukharo aghmochda. Kartulma otsnebam diplomats sakhmtsipo departamentis 2020 წლის ანგარიში გაახსენა, რომელშიც 20 ივნისის მოვლენები პარლამენტში შეჭრის მცდელობა არის შეფასებული. Მეგინ არსავიძე დეტალებით. Cartulii ოცნებისთვის გასაკვირია, რატომ ემთხვევა 20 ივნისზე კელი დეკნანის განცხადება ოპოზიციის რიტორიკას და არა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიციას. Მართალ პარტიაში განმარტავენ, რომ ელჩის მიერ 20 ივნისის მოვლენების გავრილოვის ღამედ მოხსენება რადიკალური ოპოზიციის პათოსში ჯდება. Სახელისუფლებო გუნდიდან კელი დეკნანს 20 ივნის განვითარებული მოვლენები დღეს კიდევ ერთხელ გაახსენეს და ელჩის შეფასებას სამწუხარო უწოდეს. Ჩვენ შორს რომ აწავიდეთ, ნახეთ უშუალოდ იმ ორგანოს დასკვნა, რომელიც არის სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი, სადაც წერია პირდაპირ, რომ ეს იყო ლეგიტიმური ძალის გამოყენება და რომ იყო უკანონო ის შტურმი და ის, ასე ვთქვათ, ცდელობა სახელმწიფო ინსტიტუციის შტურმით აღების, რომელიც 19-20 ივნისის მოვლენებთან იყო დაკავშირებული. Ამის შემდეგ ელჩის განცხადება მხოლოდ გაკვირვებას იწვევს. Რასთან გვაქვს საქმე, ამ კუთხით არის სულ მცირე, ძალიან საინტერესო და უცნაური, რადგანაც ქვეყნის, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ოფიციალური პოზიცია არის აბსოლუტურად სწორი. Თელმა მსოფლიომ, თელმა საზოგადოებამ დაინახა, თუ როგორ ამტრევდნენ და ანგრევდნენ პარლამენტის ჭიშკარს და სურდა ძალადობრივად ჩამოჭრა და ასეთი შეფასებაც მიცა სწორედ სახელმწიფო დეპარტამენტმა. Ამ დროს საელჩო ელჩი ქალბატონი დეგნანი ამ ყველაფერს უწოდებს გავრილოვის ღამეს თავისი შინაარსით. თითქოს ეს ყველაფერი პარლამენტის და პარლამენტარების ბრალი ყოფილიყო. Parlamentul შეჭრის მცდელობის გავრილოვის ღამედ მოხსენება უკვე დიდი ხანია ოპოზიციის ეგრეთ წოდებული მესიჯბოქსია. Შესაბამისად, ხელისუფლების ოპონენტები ელჩის გუშინდელ განცხადებას სრულად იზიარებენ. Mă ვფიქრობ, რომ პასუხი ძალიან დიპლომატიური იყო, სადაც პირდაპირ მიუთითა და უთხრა, რომ პრობლემები თქვენი დაწყებულია, თორე ჩვენი კი არა. Აბსოლუტურად ვიზიარებ მე ამ პათოსს. Ვიზიარებ, რომ ამას ქვია გავრილოვის ღამე, როცა ვსაუბრობთ ვინმე მცდელობაზე შესვლაზე პარლამენტში, მანამდე უნდა გავიხსენოთ რა უძღოდა ამას წინ. Კელი დეკნანის მიერ გავრილოვის ღამედ მოხსენიებულ მოვლენებს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა 2020 წლის ანგარიში პარლამენტში შეჭრის მცდელობა უწოდა. დოკუმენტი საინვესტიციო კლიმატს ეხებოდა და ანგარიშის პოლიტიკურ ნაწილში პოლიციის მოქმედებაცაა შეფასებული. Ძალადობრივი ქუჩის პროტესტი იშვიათია, მაგრამ შეტაკებები იყო 2019 წლის ივნისში, როცა აქციის მონაწილეებმა პარლამენტში შეჭრას სცადეს. მთლიანობაში პოლიციამ შეასრულა თავისი მოვალეობა. დაიცვა წესრიგი გამოუცხადებელი პროტესტის შემთხვევაშიც კი. Კელი დეკნანმა 20 ივნისის მოვლენები პოლარიზაციის გამომწვევ ერთ-ერთ მიზეზად გუშინ დაასახელა. Თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტისგან განსხვავებით ელჩმა პარლამენტთან განვითარებულ პროცესებს გავრილოვის ღამე უწოდა.